جو بدم تاگین چاله تاور جو بد سا خیلی گوید خرید میبر جیوگی بیچولا بیچو گینا چپاله شنچن ساما پو بیچی خال میاش کرد بیچولا شمو کبله شمو کبله مامیده مامیده که بیچولا میره تا میتا ماشی بیچو بیچو ما بیچو چاک ممن دویل گاوگی چاک منی چامه საჭველი კი ჭამე მოვიანიშე გამოგიშვენ გამზადებული მაქვს შენთვის ბუფთა და ჩახოხბილი და გააჩვევ და წადი მე ისე მიიღე ძალიან კარგად გვეხურება სახელი გითხარი თუ შეიძლება გიორგის ბიცოლა ნაირა კაცო არის გიორგი ნაირა ბიცოლა შემოგიოლოშე ნაგელოზე მიდგავდი ნაირა საიდან გვირეკავთ გეშები ნიშნავს ამის რომ შეიძლება ჩემი გაზრდილი ხარ ეხლა გეშინოდი ხა ცნობილი რო გახდი თავში ამი ეხლა აღარ ვარ ბიცოლაშენი მის მათქმინი გამოდგა აი გიბი ეს ძალიან გიბადობა რომ ესეთი პოზიტივი შემოიტანეთ ჩვენ ზეთელში ძალიან გავმხიარო უთ ეხლა გითხარით სიმღერა თუ გსურთ და გააჩუქეთ დაგემშვიდობები ვაიმე რა ვიცი სიმღერა რა ვიცი გიორგი შენ რა დინე იზოს და მოხვალ ეს ახში მოხვალ როგორ არ უნდა ცნობა ბიცოლა ნაირას ნახავ კარგი დაგემშვიდობები თალბატონო კარგად იყავი შემოგებლო ჩემი თავი ბიცო ალე ხო